ნუ მოჭრი ნაძვს ასეთი სახელწოდება აქვს ეროვნული სატყეო სააგენტოს კამპანიას, რომელსაც საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები შეუერთდნენ და კიდევ ერთხელ მოუწოდეს მოსახლეობას, რომ სადღესასწაულოდ გამოიყენონ მხოლოდ და მხოლოდ ხელოვნური ნაძვის ხეები. კამპანიის ერთ-ერთი წევრი გახლავთ ფოტოხელოვანი გოგა ჩანადირი, რომელიც ყოველთვის გამოირჩევა სხვადასხვა სამოქალაქო აქტივობით და სწორედ ამიტომ ამ თემაზე და არა მარტო ამ თემაზე სასაუბროთ პირდაპირ ეთერში გოგა ჩანადირი გვერდება. გოგა, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. მადლობა თქვენ მოწერისთვის. გოგა, პირველ რიგში რომ გითხრათ ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ დაწყებული კამპანიის შესახებ, რომლის სახელწოდებაცაა ნუ მოჭრი ნაძვს. ჩვენ რადიო მსმენელს რომ ავუხსნათ ამ კამპანიის მნიშვნელობის შესახებ და კიდევ ერთხელ რომ განვუმარტოთ, რატომ არ უნდა მოვჭრათ ნაძვი. Საქმე ის არის, რომ ჩვენ წლების მანძილზე პრინციპში გასაგებიც იყო, გასაგები მიზეზების გამო, მრავალმხრივი მიზეზის გამო ჭრიდით ხოლმე ნაძვის ხეს და დავდგამდით საახალწლოში და ორი კვირის შემდეგ მე მოხსნით და ნაგავზე მოვისროთ ხოლმე და აი ესე ნელა ჩანაგებდით ტყეს და ბუნებას, იმას რომელიც ჩვილებისთვის უნდა დაგვეტოვა. და ძალიან დიდი მასშტაბები მიიღო, განსაკუთრებით აი 90-იანების ბოლოს, აი ამ ყველაფერმა. ჩვენ გვინდა რომ არ მოჭრათ ნაძვის ხე, იმიტომ რომ დღეს მითუმეტეს კლიმატური ცვლილებების პერიოდში კიდევ უფრო დიდი როლი აკისრიან კლიმატის შენარჩუნებაში, ბიომრავალფეროვნების შენარჩუნებაში და ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაუფრთხილდეთ თითოეულ მე უფრო მეტიც კი არ მოუჭრათ, არამედ დავრგოთ. მე შევერტი ამ კამპანიას უკეთლებია ეროვნული სატყეო სააგენტოში, რომ ნუ მოჭრით ნაძვის ხეს. მე თვითონაც ვაქტიურობ ძალიან სოციალურ ქსელებში, მოწლებია რომ არ მოჭრათ ნაძვის ხე და ჩემი იდეაა, რომ თუ მაინც და მაინც ვინმე სუნდა, რომ ცოცხალი ნაძვის ხე ქონდეს, ქოთნის ნაძვის ხე დაიდგას. უნდა ამასაც თავის წესები აქვს, იმ პარში დღეს ქოთნის ნაძვის ხე იქნება მაგალითად ქურასთან ახლოს, იმიტომ რომ ასე პოზიციები უყვარს ვიდრე სიცხე და სიცხე და ორი კვირის მერე ჩაივლის ახალწლო დღეები. ხო, მე ბავშვებთან ერთად გადავარგოთ გამოყოფილ ადგილებში, რომელსაც დაეხმაროთ შობის ხე პარკები და აი ესე ნელა გავაშენოთ ახალი წალი ზონები. დიახ, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, ეს ძალიან საინტერესო იდეა, ქოთანში მოთავსებული ნაძვის ხეების ისე ბუნებაში გადარგვასთან დაკავშირებით. კი, და თან ძალიან კარგი იქნება ბავშვებს მივაჩვენებით უკვე პირიქით, აი ბუნების სიყვარულსაც, ნაძვის ხის სიყვარულსაც, უფრო სწორად და არა იმას, რომ აი ესე უჭრადო უაყურებინოთ ბავშვებს. მართლა ბევრი ადამიანი სხვა შეიძლება ეს არ არის მხოლოდ საქართველოში, რომ უნდა რომ მოწვენი ნაძვის ხე ქონდეს. აი რატო? ორი კვირის გამო და დღეს ხომ და ხეს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი, ის მარტო ჟანგბას არ გვაძლევს, ის არის ბიომრავალფეროვნებისთვის სასაცხლოდ მნიშვნელოვანი მცენარე და ამიტომ ეს რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ამას აი მეტი ეკოშეგნებულობა გჭირდება, ვიდრე ორფერიანი საახალწლო განწყობა არის ეს. აი ამისთვის მოიჭრას ხე. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ თუ მაინც და მაინც ბუნებრივი ნაძვის ხე სურთ საახალწლო სახლში, მათ კანონიერი მოპოვებაც შესაძლებელია სანერგეებში, პლანტაციებში და საკამიდამო ნაკვეთებშიც. ესეც აღნიშნოთ, რომ არ არის მაინც და მაინც რეკომენდებული არაკანონიერად არ უნდა მოუჭრათ, რა თქმა უნდა კანონი კრძალავს ამას და აი სანერგეების საშუალებიდან შეგვიძლია ჩვენ შევიძინოთ ცოცხალი ნაკვეთი. არსებობს პლანტაციური მეურნეობები, არსებობს. მაგრამ მაგასაც კი ქოცამდან აი ვეძინავდეთ. რაღაცნაირად აი ძალიან ძიმე სანახავია მოჭრილი ნაძვის ხის აი დათმა, რა ვიცი, ხეს ჭრი, აი რა არის ის. თუმცა ბუნებრივი ნაძვის ხე შეუძლია ნებისმიერი სურვილი დააკმაყოფილონ. ფორმები, დიზაინი, სიმაღლით, ზომი, რა ვიცი, აი პარაფერა. მე ფართო არჩევანია ხელოვნური ნაძვის ხე. კი, რა თქმა უნდა, თან ხანგრძლივობითაც კი, იმიტომ რომ ის ნაძვის ხე ორ კვირა რო აღარ გექნება, ჩაივლის ახალწლო გაცხობა, მე უკვე მომდენო ახალწლებში ასე თქვა გამოიყენებ რა პრობლემაა. თან სხვადასხვა სათამაშოები გაალავაზე. კი ბატონო. გოგა, საინტერესოა, ბოლო წლებში თუ შეიცვალა მდგომარეობა და ამ აქტიურმა კამპანიებმა საზოგადოებაც უფრო პასუხისმგებლიანი გახადა, როგორ ფიქრობთ?
ხაიცით რა არის ეს უკვე ცნები ეროვნული სატყვის აგენტო ამაზე მუშაობს აი ამ თემასთან დაკავშირებით ეს ძალიან კარგია ტელევიზიები და მედია და მადლობა თქვენ ასე რომ აი ეს უთმობთ ხოლმე ერთ-ერთს აი ამ თემაზე თუმცა ერთხელ მაინც თუნდაც თვითშეგნება გაზრდილია კულტურა გაზრდილია და კონტროლი გაზრდილია ასთავაზე მაგრამ ჯერ კიდევ არ არის საკმარისი იმიტომ რომ ეკოშეგნებულობა არ არის არ გამოიხატო მხოლოდ ხის მოჭრაზე უარის თქმით ეკოშეგნებულობა ეს არის ცხოვრების წესი შეაჩერო დარჩენების წარმოქმნა შეაჩერო გამონაბოლქვი ბუნებრივი რესურსების გამოყენება როდესაც შეიძლება უფრო ჯანსაღად გამოიყენო და ასე შემდეგ. ეს ცხოვრების წესი არის და ძალიან მდგომარეობა შედედამიწა სამწუხაროდ და ჩვენ თაობაში სიმკვეთრე შეიძლება ვერა, მაგრამ ჩვენ შვილების თაობა აუცილებლად იგრძნობს ძალიან მკვეთრად და უარყოფითად იმ პრობლემებს, რაც დედამიწის მიმართ ესეთი ცუდი მოპყრობის გამო ისევ ადამიანები ზარალდებიან, ხო? ხო, მე თქვა რომ დედამიწა ადრეთუ გვიან მოიშორებს ამ დამზარალებლებს და ვერცხლ ისე გაჭასარდება. ხოლო მას შემდეგ, როდესაც ჩვენ მოგვიშორებს მათის პრულად ეპყრობით მის შეადგენლობებს რესურსებს მას კიდე დიახ. გოგო, თქვენ საზოგადოებრივად აქტიური ადამიანი ბრძანდებით, ხშირად ხართ ჩართული სხვადასხვა კამპანიაში ან თავად ბრძანდებით ინიციატორი. 2023 წელს როგორ შეაჯამებდით, რა შეცვალეთ და რა იყო თქვენთვის ყველაზე ნიშანდობლივი? იცით რა არის, რაღაცა ვერ ვიტყვი რომ ხოლმე განს გამორჩეული იყო 2023 წელი ამ ხრი, მაგრამ ყოველთვის მაინც ნებისმიერ შესაძლებლობას ვიყენებდი. დიახ. მესაუბრა იგივე იმავე გარემოს დაცვის საკითხებს, მოქალაქეობაზე, ბარბარიზმებისგან ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე თქვენი აქტივობები ამ მიმართულებითაც. ორმესი მადლობა. კი, პირველი იანვრიდან დავიწყე შაშა აკულინაზე, ასე ვთქვათ, ეს ზრუნვა, ხო? და ვთქვი, რომ მე რა ახალი წელი ეს მასამიშოს მოვადუნოთ ყურადღება საკუთარ ეს რიგისკენ და ასე შემდეგ. იცით რა არის, ასე უცხო არაფერი იცვლება, მაგრამ აი დრო და განმავლობაში ნებისმიერი რამ ილექება საერთოდ საზოგადოებაში ადამიანებში და განსაკუთრებით აი მოზარდებში, ბავშვებთან, ბავშვებში, რომელთანაც მე მივიდივარ ხოლმე და საუბრობ ამ საკითხებს სკოლებში, სასწავლებლებში, სხვადასხვა სასწავლო ცენტრში. და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ბავშვები უკვე ჩამოყალიბებული მოქალაქეები იქნებიან. სრულწლოვნები. ისინი გაიაზრებენ აი პრობლემებს იმ საკითხებს, რადგან მე მართავ საუბრობ ხოლმე. ზოგადად რაღაცები შეიცვალა, რა თქმა უნდა, შაშან მაგალითად 1000 ხე მოიჭრა, გასან წინ შაშან მოიჭრა მაგალითად 900 და ესე ცივდება საერთოდ. თუმცა გლობალურ საკითხებში, აი მაგალითად რამდენი წელია მე მაქვს ესეც სულ და უარსები ხოლმე ყოველთვის სექტემბერში, როდესაც არის ხოლმე დღე მანქანების გარეშე, თუ მინდა ხოლმე ერთ დღეს მაინც ვაჯობოთ რკინას, აი ამ დღეს მაინც მანქანები დავტოვოთ შინ და ვისარგებლოთ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ფეხით. და არასოდეს არ მომხვედრია თვალში თბილისში, მაგალითად ეს რომ თბილისში მცხოვრებს ქონოდათ ეს პასუხისგებლობა, რომ ასე გაეკეთებინათ. თვითონ როლაზე არ მაქვს ლაპარაკი. მასობრივად ისევ ისეთი ბევრია მანქანა ისევ ისეთი ასე ვთქვათ დამოკიდებულება მასზე და ვერა და ვერ ჯობნით აი რკინას რომელსაც გარდა იმისა რომ საერთაშორისო მოგვიწამლა ასე საგზავნო შემთხვევის დიდი რისკიც მოიტანა და აი ძალიან მეტად რომ მართლა ესეც მომავალ წელს 2024 წელს ადამიანებმა შეძლონ ერთხელ მაინც წელიწადში ერთხელ უარი თქვა და მასობრივად და არის არგებლონ თქვათ საფხარი ავტომობილი. დიახ, მით უმეტეს რომ სტატისტიკურად აჩვენა ქალაქში ყოველდღურად 650,000-ზე მეტი მანქანა გადაადგილდება და ეს ნამდვილად ძალიან აღმაშფოთებელი ფაქტია გარემოსთვის, ქალაქისთვის და ასე შემდეგ. მილიონი მანქანა არის საქართველოში, წარმოიდგინეთ და დაახლოებით ყოველ მეოთხეს აყავს მანქანა საქართველოში და ესეთი ძალიან კატასტროფულად მაღალი რიცხვი და აქედან უმრავლესობა ის ავტოპარკი არის.
ძიმე ძველი მადლობა რომ ახლა იგძალებო 2013 წლა პირველი ანდრა 2013 წლამდე შეძები მანქანები აღარ შემოვა მაგრამ 2000 წლამდე გამოშებული უკაც რაღაცა მაგრამ ის რაც არის ძალიან სუბგომარობაში არ აღდეს გარემოს და ეს არის ათასი დაავადების წყარო და დაბინძურებული ჰაერის მიზეზი. კი ბატონო, გოგა, სოციალურ ქსელში დაგეგმილი და განხორციელებული სხვადასხვა აქტივობა რა როლს თამაშობს ხოლმე საზოგადოებრივი აზრის ფორმირების, ინფორმირებულობის გასაზრდელად? თუ არის საუკეთესო და სწრაფი ეფექტური საშუალება სოციალურ ქსელში დაგეგმილი სხვადასხვა კამპანია, როგორ ფიქრობთ? სოციალური ქსელი ეს არის ჩვეულებრივი სივრცე აზრების გასაზიარებლად და საქმელის მისატანად და ყოველთვის მუშაობს ოცახთის გავლენა სოციალური ქსელები მიტინგებიც კი იგეგმება ისეთი ძალა აქ უკვე მას და ჩვეულებრივ შეიძლება მართალი ადამიანები ვერ შედავენ მაგრამ ხო კითხულობენ ამას აი დაახლოებით როგორცა თავი დროზე გაზეთს კითხულობდით ხოლმე და ვიღებდით ინფორმაციას და თქვა თავზე დამოკიდებულება სამ აზრს ამასთან ადამიანის სოციალურ ქსელს ეს ძალიან დიდი ძალა აქვს იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი კითხულობს სტატიებისგან განსხვავებით უფრო პატარა ზომის არის და კიდევ უფრო სწრაფად კითხულობს ადამიანი და ნელ-ნელა მივეჩვიეთ მის გამოყენებას და აღიარეთ მისი ასე ვთქვათ ყოველდღიურობა მისი როლი ჩვენს ცხოვრებაში სოციალური ქსელი ამიტომ არის უფრო მეტი არაფერთ აზრების გასაზიარებლად არამედ თქვა სარეკლამო ეფექტი აქვს სოციალური ქსელი უკვე ძალიან კარგი საშუალებაა თქვა იმავე რეკლამებისთვის სარეკლამოების გასავრცელებლად იმიტომ ახლა აზრების გასაზიარებლად და ის სოციალური ქსელი ყველაზე კარგი ლაკმუსის ქაღალდი მაინც არის ხოლმე გამომწერთა რაოდენობა რაც პრო იზედება გამოწერთ რაოდენობა რომ მით უფრო ხდები რომ შენ მათ არის ინტერესი და კი და ამიტომ რაც ჩაგერთვებიან ხოლმე და სასიკეთოდ მოქმედებს მე ვფიქრობ იმიტომ რომ თქვენ მით უმეტეს ძალიან ბევრი გამომწერი გყავთ და თვალყურს ადევნებენ თქვენ დაგეგმილს კამპანიას რაღაც მოწოდებებს და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ინფორმაციის გასავრცელებლად არამხოლოდ ინფორმაციის გასავრცელებლად არამედ ხოთა აზრების გასაზიარებლად თან მე ვცდილობ ყოველთვის ამას რომ ეს იყოს მე გავაკეთო ვთქვათ კონსტრუქციული შვიდი ასე ვთქვათ სტატუსებით და არა ლანცრეგინებით და მე ასე კილოში მითუმეტეს კი და მე ვაცნობიერებ იმას რომ დიდი აუდიტორია მყავს და ასევე ამას არ ვიყენებ ჩემი პირადი აპოლიტიკური მიზნებისთვის ამიტომ ეს ძალიან ასე დიდი აუდიტორია დიპასმის გეუბნებასაც ნიშნავს რომელსაც მე ძალიან დიდი სიცხით ვეკიდები და ტომის ჰანსენიცკი შეიძლება გახდეს ესეთის სტატუსი Facebook-ზე ერთ-ერთი დიდი ავტორის კონე ადამიანისა და ამიტომ ძალიან მართლა უნდა მოეკიდო აი ამასაც ამ აუდიტორიის მიმართ ჩეს კატა სოციალურ ქსელს. დიახ. გოგო, წეღან არაერთხელ აღნიშნეთ, რომ თქვენ აქტიური საზოგადოებრივი საქმიანობით ხართ დაკავებული და აქედან გამომდინარე ხშირად ხართ ჩართული სხვადასხვა ღონისძიებაში. ერთ-ერთია 23 დეკემბერს დაგეგმილი შეხვედრა ბავშვებთან, რომელიც ისევ თქვენი სოციალური პირადი პროფაილიდან შევიტყვეთ. რომ მოგვიყვეთ ამ ღონისძიების შესახებ. იცით რა, პანდემიამდე კიდევ უფრო აქტიურად ვახერხებდი ამას, ეს იყო ბავშვებისთვის წინების საკითხი, მაგრამ ახლა როდესაც შობა მოდის, ახალი წელი მოდის, აი ამას დავარქვით საშობაო სახალწლო საპრების საკითხვა ბავშვებისთვის საჯაროდ, ეს ისება ქარვასლაში უკვე ხვალ 2-დან 4-მდე გასდება უკასოა. დიახ. მეგვიდა რომ ამ გზით ბავშვებს ციგნები შევაყარო და უთხრათ რომ მარტო ტელეფონი და თქვა პლანშეტები არ არის ინფორმაციის წყარო და მარტო სასკოლო სახელმძღვანელოებით არ შეიძლება რომ ვისწავლოთ. შეიძლება ბევრი არასასკოლო სახელმძღვანელოებითაც ვისწავლოთ და იმისაც რომ ვისწავლოთ ძალიან მნიშვნელოვანია ციგნები ვიკითხოთ და აი ასეთი მე როდესაც აუკითხავ მასერმა რომელიც ბავშვს რომელიმე კონკრეტული საფარი
მოეწონოს და გაუსწრეს უბრალოდ უკვე ხვთვისა წაიკითხოს სხვა ზღაპრები რო კინე იქნება კიდე სხვა რამე მოეწონოს და ასე უნდა გვინდა რომ თავიდანვე შევაყაროთ ციგნი და თან ვესაუბრო და უთხრათ რომ ციგნი ეს არის განათლების და ცოდნის წყარო და ცოდნის წყარო როდესაც შენ დაეწაფები მე უკვე უფრო ძლიერი ციგნები უფრო მდიდარიც და ასე შემდეგ და მე უკვე ალბათ ახალწლები რო ჩაილის მე უკვე დაუბრუნდები პანდემიამდელ მდგომარეობას და უფრო ყოველ შაბათკვირას თუ არა ხშირად შაბათკვირას დაუკითხო ხოლმე ბავშვებს ესეთ საჯარო წიგნებს რა თქმა უნდა ეს არის უფასო და დასრებაც თავისუფალია ხოლმე შეზღუდვის გარეშე ჩაწერების გარეშე კი ბატონო კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი აქტივობა ბავშვებთან დაკავშირებით ნამდვილად მე ვიტყოდი გოგო ჩვენი საუბრის ბოლოს რომ შევაჯამოთ თქვენი აზრით როგორ უნდა ვეცადოთ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ვიყოთ უკეთესი მოქალაქეები წეღან ვახსენეთ ის ჩვენი თავარი თემა ნუ მოჭრი ნაცვლს ეს ლოზუნგი რომელიც ეროვნულმა სატყეო სააგენტომ დააფუძნა და მოგვიწოდა პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ვიყოთ პასუხისმგებლიანი მოქალაქეები როგორ ფიქრობთ უბრალოდ უნდა გავაცნობიეროთ რომ იყოთ სასარგებლო ადამიანები სასარგებლო ადამიანები საკუთარი თავისთვის საზოგადოებისთვის რა თქმა უნდა ოჯახისთვის და რა თქმა უნდა ქვეყნისთვის როგორ გახდეს სასარგებლო აი ამაზე მე იფიქროს ადამიანო და გასცეს თვითონვე გასცეს პასუხი როგორ შეიძლება იყოს სასარგებლო აი ამ გარემოსთვის და მე როგორ ყველაფერი ლაგდება და თუ დავშოთ არა გაქვს რეცეპტი იმისა როგორ გახდეს სასარგებლო ადამიანი სამი რამ გაითვალისწინოს ხორების ესა დაისახოს ეს არის გამარჯობა პოდიში მადლობა აი სამი პრინციპი თუ იცხოვრეს ძალიან ბევრ რამს დაალაგებს ძალიან ბევრ რამეს და უკვე საზოგადოებაც უკეთესი იქნება ეს ნამდვილად ხო ვიზრუნებთ ჩვენ გვექნება ჩვენი წილი საზოგადოებრივი და სოციალური პასუხისმგებლობა რაც ერთ-ერთი უმთავრესია მე ვფიქრობ ადამიანის ცხოვრებაში და კიდევ პარ მაქვს დავამატები რომ გასაკუთრებით ეს ხალხაცებს ეხება უბრალოდ რასაც ადრეძილოში ამობენ ხოლმე სამშობლოს ქალის ოჯახის ბავშვების სიცოცხლის ღმერთის და ასე შემდეგ მიმართ ის ცხოვრებაში გაატაროთ გოგა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მუდმივად საინტერესო და საჭირო საზოგადოებრივი აქტივობისთვის და ინიციატივებისთვის დაგემშვიდობებით საუკეთესო სუბსიდიები. მადლობა. დიდი მადლობა რომ ჩვენ გადაცემაში იღებდით მონაწილეობას. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა რადიო სვენელს კი შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ფოტოხელოვანი გოგა ჩანატირი.